როგორც ყოველთვის. Mașin როდესაც გულზევ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ ადამიანის სიცოცხლეზე და ადამიანის ცხოვრების ხარისხზე, რადგან გული სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ორგანოა და მან შეიძლება გადაწყვიტოს ჩვენ სად გავჩერდებით სიცოცხლის გზაზე და მეორე მხრივ გულის მდგომარეობა და გულის ჯანმრთელობის პარამეტრი შეიძლება გადამწყვეტი იყოს ადამიანის ცხოვრების ხარისხის მართვაში. Ვით უფრო ისეთ თემაზე საუბრისას, რომელზედაც დღეს თქვენ გაგიზიარებთ პროფესიონალთა მოსაზრებას და ახლა სტუდიაში შემოიერთება ჩვენი გადაცემის მეგობარი და დიდი გულშემატკივარი საქართველოს გულის უკმარისობის ასოციაციის პრეზიდენტი, ჯანმრთელობის ეკონომიკის და მართვის მაგისტრი, კარდიოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ექიმი, კარდიოლოგი ბატონი სვიატყიფიანი. ძია დილამშვიდობის ამორჩუბართ. დაბრძანდი და გავაგრძელოთ ჩვენი საუბრების ციკლი. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ერთსა და იმავე თემას სხვადასხვა წახნაგით დავინახავთ ხოლმე. ეს აფართოებს ჩვენს ცოდნას პროფესიულადაც და მით უფრო აფართოებს საზოგადოების ცოდნას. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ გულის უკმარისობაზე სხვადასხვა ჭრილში, ძალიან დიდია არმია ადამიანების, ვისაც ეს თემა ეხება. რადგან გულს იზახთა პათოლოგიები, გვინდა თუ არ გვინდა, რჩება მთავარ პრობლემად კაცობრიობისთვის. ქართული პოპულაცია, საქართველოს პოპულაცია ამ მხრივ გამონაკლისი არ არის. გულის უკმარისობას რა წილი აქვს ამ პრობლემებში, ამას თქვენ გვეტყვით და რამდენად მნიშვნელოვანია გულის უკმარისობაზე ვისაუბროთ სხვადასხვა მოვლენასთან კავშირში, მაგალითად სეზონური ცვლილებების გათვალისწინებით, რადგან ზაფხულ გამოვლილი გული ახლა შემოდგომის ტემპერატურულ, ატმოსფერული წნევის და სხვა ტიპის მერყეობებს უძლებს და ვისი გული როგორ უძლებს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ დავიწყოთ სწორედ გულის უკმარისობის წვლილით, გულის იზახთა პათოლოგიის თქვათ საერთო სურათში საქართველოში და ზოგადად მსოფლიოში და მერე უკვე სეზონურ წელსში ვისაუბროთ. ეხ მოგესალმებით, მარის ასე ამოვნარე კიდევ ერთხელ თქვენთან სტუდიაში. Stumrobar, როგორც ყოველთვის და ზაფხული შეგვა პირველად თავარ ხანგრძლივი პერიოდი შეიძლება და დიმადლობა მოპატიჟებისთვის. მოგახსენებთ, რომ გულის უკმარისობა, როგორც ვიცით, ძალიან გავრცელებული დაავადება არის მთელ მსოფლიოში. Სტატისტიკურად ამერიკის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 9.5 მილიონი ადამიანი არის დიაგნოზირებული და ესევე სიკვდილიანობა ძალიან დიდი არის გულის უკმარისობის ყოველწლიურად. ესე ჩვენ ქვეყანაში ძალიან გავრცელებული დაავადებაა და როგორც ვიცით, გულის უკმარისობა არ არის პირველადი დაავადება, ეს არის მეორადი დაავადება და რაღაცის შედეგად განვითარებული. ანუ რაღაცა მოხდა, რაღაცა მიმდინარეობდა და ამან გამოიწვია შემდგომში გულის უკმარისობა. გულის უკმარისობა არის ქრონიკული, თვითონ განმარტებაში არის მწვავე და ქრონიკული გულის უკმარისობა. ნებისმიერ ქრონიკულ დაავადებას ახასიათებს გამწვავება და მათ შორის გულის უკმარისობასაც, რადგან ეს ქრონიკული დაავადება არის სხვა თანხლებ დაავადებებთან ერთად, პერიოდულად მას შეიძლება ახასიათებდეს გამწვავების პერიოდები. სწორედ მკურნალობის მიზანი არის ის, რომ პაციენტები დაცული იქნან და შერჩეული იყოს სწორი მკურნალობა, რომ თავიდან აცილებული იყოს გამწვავება, რის გამოთაც მწვავე გულის უკმარისობით, როგორც წესი, პაციენტები ჰოსპიტალიზირებული არიან და ხდებიან ჰოსპიტალში. საკმაოდ შესაძლებელია ეს იყოს მძიმე განვითარების და სხვადასხვა ჩარევა შეიძლება დაჭირდეს ესეთი დიაგნოზის მქონე პაციენტებს. რაც შეეხება სეზონურობას, მკვეთრი ესეთი კავშირი, რა თქმა უნდა, სეზონურობასთან არ გააჩნია, იმიტომ რომ არის ქრონიკული დაავადება. ეს ნიშნავს, რომ სულ არსებობს ის ზაფხულში, ზამთარის გაზაფხულზეც და ზაფხულზეც. არის ყურადსაღების ფაქტორები, რომ სხვადასხვა ტემპერატურულ რეჟიმის დროს, მაგალითად როდესაც ძალიან ცხელა, პაციენტების დიდი ნაწილი გულის უკმარისობით დაავადებულების აქვთ კუმშვადი ფუნქციის დაქვეითება. ანუ მოიხსენებათ, თქმა უნდა არის სამი ტიპის გულის უკმარისობა: შენახული განდევნის ფრაქციით, რაც ნიშნავს, რომ კარგად იკუმშება, უბრალოდ არსებობს გულის უკმარისობა. არის საშუალო დაქვეითებული გულის უკმარისობა, განდევნის ფრაქციით გულის უკმარისობა, ანუ საშუალო დაქვეითებული, უბრალოდ არსებობს გულის უკმარისობა. ესეთი პაციენტები შენახული ფრაქციით და საშუალო დაქვეითებულით ნაკლებად სიმპტომური შეიძლება იყვნენ, რომ ხედავთ, მათ აღენიშნებათ მაინც გულის უკმარისობისათვის დამახასიათებელი სიმპტომი და ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღები არის პაციენტები დაქვეითებული განდევნის ფრაქციით, როდესაც ახსნათ არის კუმშვადი ფუნქცია დაქვეითებულია რაღაც მიზეზის გამო. შეიძლება იყოს ის შემოვლი დაავადება, შეიძლება იყოს გადატანა
Stalin mă cardu mi-și făcut eșile bai jos. Auto coronarul sunt televiziuni de gomi dau perioade zicos. Schiata schiati pis cardiopatie bii arcea mutle la drumeliciți o zgurile sucmari sobas. Didi teba marșcana palcuci da coit teba gandemis practic. Gandemis practic da coit teba șemt xoașe nu stau gurile sucmari sobas da tabali gandemis practic. Mîm dinare. Eșe șemt xoașe paciente bii didi națiile schiata schiati pis coronarul basa ciureben. Arem paciente bii romle bica ciureben. Magalidozit diuretikeb shardenebs, unda iqos sitxis mokhmareba shemtsirebuli, marilensa, marilis kvetris shezghudva, medikamentul kurnalobastan ertad chorobis shetsula dieta zalian mishnalovania, zoret zapkhulis periodshi, rodesats zalian tskhela mogekhseneba tsizaghli partodeba sitxis danakargi didia, sitxi amdros charbat ar unda miikhos rat ar mokhtes martskhena balkonis gadatvrta da shemgom shegubeba da patsientebis natsili romelis shardenebs Sigmișe este legal, nu tardez gipotonia, nu tardez cu etite, să ne vom cuetra. Tom Sabhulis, perioada este, șirșim, tvașilor, gurtschada, schada, de bis, gusi, zahta, sistem, stau de bis, roz, sa ce urmează, pacientul mami Martin, curnal, lekim, sa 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 zlebele, muhtes, șetsula, dozire, bis, medicamente, sta sa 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 Randomime praza, me maqorebli skolebebas gavamakhvilebt tken brzanet rom gulisukmarisoba ragatsis shedegia. Es erti, rats unda daimakhsoros maqorebelma, meore tken brzanet rom es ari kronikuli daavadeba, romelits ar aris sezonuri problema, rom is aktualuria qvela sezonze da rogorc qvela kronikul daavadebas masats aks gamtsaveba. Da mesame rats tken brzanet, rodesats tken vlaparakopt ai am mdgomareobis martvaze, vitvalisinebt tsalkeul shemtkhovashi, ram ganapiroba ეს ხარვეზი, გული არ იკუმშება სათანადოდ, მაგრამ ობიექტური მიზეზი აქვს მას იმისათვის, რომ ვერ შეიკუმშოს. Და ობიექტური მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა, როგორც თქვენ ბრძანეთ. Ეს ფრაზები ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენ ერთგვარად ვაგრძელებთ საზოგადოების ინფორმირებას სწორედ გულის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რა საკვირველია ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს, მაგრამ 29 ოქტომბერს მთელი მსოფლიო აღნიშნავს გულის მსოფლიო დღეს, ჩვენც აღნიშნეთ და ეს კვირეული რა საკვირველია გრძელდება. Ჩვენ ვაგრძელებთ გულის უკმარისობაზე საუბარს და მაყურებელთა თხოვნით მე რამდენიმე კითხვა უნდა დავსვა. Როდესაც ჩვენ გვაქვს გულთან დაკავშირებული პრობლემები, როგორც წინამორბედი მდგომარეობა გულის უკმარისობის, ანუ პრობლემები, რომელსაც შეუძლია შექმნა საფუძველი გულის უკმარისობის განვითარების. Gulis ukmarisoba shemparavat iqeba, ertpashat ragats xteba, sheudzlia tu ara es tsvlebebi igrznos patsientba, imtoro rodesats ekimtan modis, ekimi afaseps, is konkretul uklebebs atarebs, man itsis rogor unda aghmoachinos da dasvas gulis ukmarisobis diagnoze. Magram patsientisatvis es sagrznobia, rodesats guli vegar asrulebs tavis sakmes satanadot. Ძალიან კარგი შეკითხვა არის, გავატანო მალე. Მოგახსენებათ, რომ გულის უკმარისობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის მეორადი და სხვადასხვა დაავადების შედეგად, სხვადასხვა რაღაცის შედეგად გამოწვეული არის. Ის შესაძლებელია, რომ თქვენ შეკითხვა დასით, რომ შეიძლება უცბად დაიწყოს, თუ შეიძლება ნენელა განვითარდეს. Სწორედ ამიტომ, რომ სხვადასხვა დაავადება იწვევს გულის უკმარისობას, შესაძლებელია განვითარდეს უეცრადაც. Მაგალითად, კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, რომ
practiculat cel mai demetulis ce am telat taus, când îți ardeș săgmat didi miocardiomi sinfacti, da ziane bagulis contest, da uțpat mahtes golis ucmaris, anu golis și șemur de adebis miocardiomi sinfacti și de gat cam. Imi tobrom ubrau din dubani, din dubani taus local. Ce da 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 cargam coșul coșul de funcție, gomă da când îți ardeș tunat ave golis ucmaris obit, mahtar pacienti clinica și arișem trebuie lor de să ți gansa cu trebuit. Și a crei diabetes cu ane paciente, și să ați clasicului chiuli cu stenocardianu, gulist chiuli, cele bari, cu stiuli cam hatul, dar s-a chiuli cu ane spațiu, s-a dat hair su cuvânt, s-a băut, s-a dat aici, gulist cu ane, s-a tis de mahasia tebeli, hvala nișa nișe, gupte, s-a tis și izule bitim și domare. Izule biti poza, sunt cu is gadneleba. Tatu ne s-a modern imisat, su can arcondes. Da, arcondes clasicului chiuli, gulist, sau unt. Ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის გულის უკმარისობის განვითარებაში სარქლოვანი პათოლოგიებიც. Სარქლოვანი პათოლოგია დაზიანებულმა სარქლომა შეიძლება კი რა თქმა უნდა ის გამოიწვიოს გულის უკმარისობას. Ესევე მწუხავეთ შეიძლება ხშირ შემთხვევაში არ მოხდეს მიუხედავად იმისა, ჩვენ ხვდებით რომ ესე ვთქვა, იქ არის მეტრალური სარქლის კორდის. Აი მე მაყურებელს ვაჩვენებთ ხო რას გულისხმობთ აქ. Აი თეთრად რომ ჩანს. Ai ეს ადგილები არის დაახლოებით სწორედ იმ კარის დამჭერები რომელზედაც ბატონი ზვიადი საუბრობს. Ანუ ჩვენ იმისათვის რომ გულის ნაწილები ერთმანეთისაგან გაყოფილი გქონდეს, კარი უნდა მჭიდროდ იხურებოდეს და აი ამ კარის მჭიდროდ დასახურად საჭიროა ესეთი ჭიმები, რომელიც თეთრად ჩანს და ასეთი სარქლოვანი პათოლოგიების დროსაც შესაძლებელია სხვადასხვა ასაკში მოხდეს და შეიძლება სარქლის მწვავე დაზიანებაც იგივე იშემიის მწვავე იშემიური პროცესის დროს ტრავმის შედეგად შეიძლება მოხდეს სარქლის დაზიანება და მწვავედ განვითარებული გულის უკმარისობა, ოღონდ ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხდებით ქრონიკულად მიმდინარე სარქლოვან პათოლოგიებს, რომლებიც შემდგომში იწვევენ გულის უკმარისობას. Მოგახსენებათ, რომ სტატისტიკურად რო ნახოთ, გულის უკმარისობის დიდი ნაწილი არის ასაკოვანი პაციენტების, რაც უფრო სიცოცხლის ხანგრძლივობა გაიზრდება და გაიზარდა და უნდა გაიზარდოს კიდევაც და ჩვენი მიზანი არის ეს, რომ ვანდაბენ სიცოცხლის ხანგრძლივობა და ხარისხი გაუმჯობესდეს. Sarcoani patologiei ასაკთან ერთად იმატებს. Ანუ დროულად დიაგნოზირებული sarcoani patologie და მისი intervenția, სწორი მიმართულებით, ეს იქნება ქირურგია, ინვაზიური ჩარევა თუ ასე შემდგომ, გულის უკმარისობის პროფილაქტიკას და თავიდან აცილებას ან გართულებას ამცირებს მკვეთრად. Ამიტომ ის რომ არ აქვს საერთოდ კარგად გწნობს თავს და უცბად განვითარდეს ესეთ შემთხვევებიც არის და ხვდებით რა თქმა უნდა მწავედ განვითარებული უკმარისობა და ქრონიკულ დაავადებებთან ერთად დროთა განმავლობაში განვითარებული გულის უკმარისობაც არის. ესე ვთვარჩავთ არის რაღაც პროცენტი თანდაყოლილი კარდიოპათიებისა, არსებობს სხვადასხვა ტიპის კარდიოპათია, სადაც რომელიც შესაძაც უკვე გულის უკმარისობა ვითარდება შორწაგვეყვას ამას. Გასაკვირველია, მაგრამ თქვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფრაზა გამოიყენეთ, მე ერთგვარად ვაჯამებ ხოლმე თქვენს საუბარს, იმიტომ რომ მაყურებლისათვის დასამახსოვრებელი იყოს ეს თქვენი გზავნილები და თქვენ ხაზი გაუსვით, რომ ძალიან საყურადღებოა ისეთი სიმპტომები, როგორც არის სუნთქვის უეცარი გაძნელება, მაგალითად ტკივილი, გუმკერდის ძვლის მიდამოში, საპროექციო მიდამოში, გუმკერდის ძვლის უკან, მაშინაც კი, როდესაც ასეთი ტკივილი არ არის და თქვენ მაგალითად დაასახელეთ აი შაქრიანი დიაბეტის კონე პაციენტები, სრულიად საკმარისია საგანგაშო და საყურადღებოდ ჩათვალოთ ისეთი სიმპტომები, როგორც არის უეცრად სუნთქვის გაძნელება და იძულებითი პოზა, რომელიც თითქოს უმსუბუქებს ადამიანის მდგომარეობას და ქოშინი. მე იმედი მაქვს მაყურებელი ამ სიმპტომებს მიაქცევს ყურადღებას და მაყურებელს უპასუხოთ პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, გისმენთ.
Bzane, tkoen she kitkva. Dilam shvidobis. Dilam shvidobis. Aseti kitkva maqs batunzvias sam. Isa, ai magalitat vints, erti dasakhelebis kipetelzi damas svams, magra svas, piradat me mqirdeba sami dasakhelebis kombinatsiuri preparati. Savacru da sahele pasar vampop, ai valsat anim, lirk anitipini, da moxonidinis, novotrianim, da sahamos. Ai es combinații, va regulirep nevas. A es metrele sima zero protuli situația max hipertenzii sa regulirep vas. Tu ce am șemt hovașe e supra ucetesia. Mădloba, șekitkvistvis, ჩვენ დასაკვირველია ცალკეულ მედიკამენტს არ დავახასიათებთ, მაგრამ მოდი პრინციპულად ვთქვა, ერთი დასაგები შეკითხვა არის, და ახ ალბათოს უპასუხებ, რომ როდესაც არის დიაგნოზირებული არტერიული ჰიპერტენზია, ნებისმიერ ასაკში არტერიული ჰიპერტენზია უნდა იყოს მართული. Უნდა დაწყებული იყოს დროულად სათანადო მკურნალობა, რა თქმა უნდა, შეფასების შედეგად ვთქვა თუ რა არის გამომწვევი და შემდგომში არის ეს ესენციური ჰიპერტენზია თუ ასე შემდეგ. Რაც შეეხება პაციენტების დიდი ნაწილი არტერიული ჰიპერტენზიით საჭიროებენ კომბინირებულ თერაპიას, სწორედ როგორც ხალბატონმა გზავნა, ერთი, ორი, სამი ან ოთხი მედიკამენტით, იმ შემთხვევაში, რომ თუ კი თქვენი არტერიული წნევა არის კონტროლირებადი და არის სამი ზნეციფრებს მიღწეული, უნდა გააგრძელოთ თქვენი მკურნალობა და მნიშვნელოვანია არტერიული ჰიპერტენზიის დიაგნოზის შემთხვევაში მედიკამენტის შერჩევა, რომელიც აკეთებს პრევენციას გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების, თირკმლის, ესევე გათვალისწინებულია სხვადასხვა რისკ ფაქტორები და თანხლები დაავადებები, რათა რაიმე მედიკამენტის მიერ არ იყოს თქვა გამწვავებული სხვა დაავადება და რა თქმა უნდა კომბინირებული თერაპია მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელიც დაავადებული არტერიული ჰიპერტენზიით საჭიროებენ კომბინირებულ თერაპიას. მონოთერაპია პრაქტიკულად ძალიან მნიშვნელოვანია შემთხვევაში შედარებით ახალგაზრდა ასაკში არის, რომ კომბინირებულ თერაპიას იტარებთ, ეს არ ნიშნავს, რომ განაჩენია, სწორედ არტერიული ჰიპერტენზიის მკურნალობა კომბინირებული თერაპიით არის მიღწეული და მთავარია იყოს მიზანი მიღწეული, რომ სამიზნე ციფრები ჰქონდეთ შენარჩუნებული. ძალიან მნიშვნელოვანია. Სწორედ თუ კი შენარჩუნებულია სამიზნე ციფრები და კონტროლირებადია კონტროლს ექვემდებარება არტერიული ჰიპერტენზია დროულად, ერთ-ერთი გართულება გულის უკმარისობა, რომელიც არტერიული ჰიპერტენზია არამართვად არტერიული ჰიპერტენზიამ გამოიწვიოს, რისკ ფაქტორი უკვე მოხსნილი არის. სწორედ ეს კითხვა მინდოდა დამესვა, იმიტომ რომ ერთი მხრივ თქვენ ამ კითხვაზე პასუხით, მაყურებლის კითხვაზე პასუხით განმარტეთ, რომ დანიშნული მკურნალობა და მედიკამენტების რაოდენობა არ განსაზღვრავს, თქვათ, და არ არის პირდაპირი ინდიკატორი იმისა, რამდენად მძიმეა ადამიანის მდგომარეობა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც თქვენ აღნიშნეთ, მკურნალობის ეფექტურობის შეფასებისათვის მთავარი კრიტერიუმი არის, რამდენად მოწესრიგდა და მართვადია ის პრობლემა, რომლის გამოც დაიწყო მკურნალობა. და მესამე, თქვენ რაზედაც ახლა გაამახვილეთ ყურადღება, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ დღეს გულის უკმარისობაზე, არტერიული ჰიპერტენზია არის ერთ-ერთი ყველაზე ძიმე ტვირთი, რაც შეიძლება ჰქონდეს ადამიანებს. ამიტომ მე მაყურებელს გავახსენებ არტერიულ ჰიპერტენზიასთან დაკავშირებით ჩვენს საშემოდგომო რეკომენდაციებს, ანუ არტერიული წნევის საშემოდგომო მერყეობის თავიდან ასაცილებლად ევროპის კარდიოლოგთა ასოციაციის რეკომენდაციების შესაბამისად არის მომზადებული ეს ინფორმაცია. Როგორ აიცილოთ თავიდან არტერიული წნევის საშემოდგომო მერყეობა? არ გაუშინაურდეთ მაღალ წნევას. მიუღებელია გამოთქმა მივეჩვიე. გახსოვდეთ, რომ მაღალი წნევა სახიფათოა თქვენი გულისა და თავის ტვინისთვის, ზოგადად ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის. წნევა გაიზომეთ ყოველდილით და დაძინებამდე. კარგი იქნება, თუ ჩაინიშნოთ ექიმის ინფორმირებისთვის. მკაცრ დაკონტროლეთ წონა. Nu მიირთმევთ მსუხე საკვებს, განსაკუთრებით ვახშმად. Შეზღუდეთ მარილი და მლაშე პროდუქტები. ცნების მომატების შიშით უარი არ თქვათ წყალზე. ივარჯიშეთ მსუბუქად, თუმცა რეგულარულად. ფეხით ისეირნეთ სუფთა ჰაერზე. მაგალითად, დაძინებამდე 2 საათით ადრე. შეძლების დაგვარად მოირიდეთ უსიამოვნო ინფორმაციას. განსაკუთრებით ძილის წინ. Meti dro da utmet tkventvis sasiamovno urtiertobebs.
სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებდა ავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. Სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით, აირჩი ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. Ვაგრძელებთ რასაკვირველია ძირითად თემაზე საუბარს და როდესაც თქვენ ბრძანეთ რომ გულის უკმარისობა სეზონისგან დამოუკიდებლად არის ქრონიკული პრობლემა პერიოდულად თავის განწყობებით იგულისხმება რომ ადამიანებს უხდებათ ამ დიაგნოზთან თანაცხოვრება ანუ პრაქტიკულად ცხოვრების საკმაოდ დიდი ნაწილის გატარება ამ დიაგნოზით და შესაბამისად თქვენ ასევე ახსენეთ რომ მაგალითად სისხლძარღვების პრობლემა შეიძლება მიგვიყვანოს გულის უკმარისობასთან. Გულის კუნთის პრობლემა შეიძლება მიგვიყვანოს გულის უკმარისობასთან. Თირკმლის ამა თუ იმ პრობლემა არ დავაკონკრეტებ, შეიძლება მიგვიყვანოს გულის უკმარისობასთან. Ამიტომ სრულიად ლოგიკურად გაუჩნდა ჩვენს მაყურებელს კითხვა და მე დავპირდი რომ ამაზე დეტალურად ვისაუბრებდით. Თავად გულის უკმარისობას შეუძლია დააზიანოს ადამიანის სხვადასხვა ორგანოს. Გასაგებია, რომ გულის უკმარისობა ნიშნავს პირდაპირ გაგებით გულის არასაკმარის ფუნქციას და იმას, რომ გული თავის საკმეს ისე ვერ აკეთებს, როგორც აკეთებდა ჯანმრთელ მდგომარეობაში. Მაგრამ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ სხვა ორგანოებიც ვეღარ მუშაობს ისე, როგორც მუშაობდა გულის უკმარისობამდე. Ძალიან კარგი შეკითხვა არის ქალბატონო მარი, მოგახსენებთ რომ როგორც აურიშეთ დასაწყისში გულის უკმარისობას შენახული ფრაქციით, საშუალო დაქვეითებული და დაბალი განდენის ფრაქციით. Ძირითადად გავცემთ თქვენ პასუხს და ძირითადად პრობლემები არის ხოლმე გულის უკმარისობა დაქვეითებული განდენის ფრაქციით მქონე პაციენტებში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ის არის სხვადასხვა დაავადების შედეგად გამოწვეული, შეიძლება სხვადასხვა დაავადებამ და აღარ გამომავლებით გამოიწვიოს დაქვეითება ფრაქციის, წარმოიდგინეთ რომ აღარ იკუმშება სათანადო ტესტის შესაძლებლობა. Ეხ მარტივად თქვათ ვეღარ გადა ისრის ორგანიზმის სათანადო რაოდენობის მოცულობის ის რომელიც ჭირდება თავის ტენიდან დაწყებული თან ქვემო კიდურებამდე დამთავრებული მთელ ორგანიზმის გულის უკმარისობისათვის არის დამახასიათებელი ეს იზოლირებულად არ არის სხვადასხვა თანხლები დაავადებები აქვს და სხვადასხვა თანხლები დაავადებები რა თქმა უნდა ართულებს თვითონ ამ გულის უკმარისობას და პაციენტის ზოგად მდგომარეობას ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის უკმარისობა და თირკმლის პათოლოგია ესე ფიზიოლოგიური პროცესი და ფიზიოლოგიური მექანიზმი ჩვენთვის ცნობილი არის, რასაც შეიკუმშა ვერ გადაისვლა არ მიეწოდა თირკმლის ფილტრაცია დაქვეითებულია და აქედან შედეგად ანუ პრერენალური ანუ არა იმიტომ რომ პირველადად თირკმელი დაზიანდა და აქედან დაიწყო თირკმლის უკმარისობა, არამედ სათანადოდ ვერ მუშაობს გულის კუნთი და ვერ მიეწოდება და აქედან გამომდინარე ხდება ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ გულის უკმარისობის მკურნალობაში გათვალისწინებული იყოს დაქვეითებული განდენის ფაციით ქონე პაციენტებში უნალობაში გათვალისწინებული უნდა იყოს ყველა ის მედიკამენტი დოზირება და არ მოხდეს თირკმლის დატვირთვა. Ანუ ისედაც თირკმლს რომელსაც უჭერს გულის ქრონიკული უკმარისობის დროს მედიკამენტის შედეგად არ მოხდეს ხათ იქ ხათ არის როდესაც სიმპტომი ძლიერდება არის ქოშინი ადვილად დაღლა შეგובה ასე შემდეგ შეიძლება პირიქით ჩარდენის პეცვა დოზამ უფრო გაგირთულოს თირკმლის გამარება და საერთოდ დიურეზი აღარ მიიღო და აღარ მოხდეს სათანადო რაოდენობის შარტის გამოყოფა ძალიან მნიშვნელოვანი არის პაციენტების დიდ ნაწილს გულის უკმარისობით და გულის შემეურ დაავადებით და სხვადასხვა სილოსისახთა სისტემის პათოლოგიით ახასიათებს თანხლები დაავადება როგორც არის შაქრიანი დიაბეტი რომელიც თავისთავად რისკ ფაქტორი არის ნეფროპათიის ანუ დიაბეტური ნეფროპათია გულის უკმარისობის გარეშე რა თქმა უნდა არის შაქრიანი დიაბეტი რომელიც აზიანებს თირკმლს არის გულის უკმარისობა რომელიც ესევე თირკმლისთვის პრობლემა არის და საკმაოდ მაღალი რისკი არის თირკმლის დაავადების ქრონიკული დაავადების გამოთავის ანუ თირკმლის ქრონიკული უკმარისობა ესევე ახასიათებს თირკმლის უკმარისობა და თირკმლის ქრონიკული უკმარისობა მოგეხსენებათ ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის უკმარისობა პაციენტებში რომელსაც დაქვეითებული განდევნის ფრაქცია აქვს და სათანადოდ ვერ ხდება მიწოდება თვითონ საჭირო რაოდენობის სისხლის თავის თან რისკ ფაქტორი არის შემეური ინსულტის განვითარების გარდა ამისა პაციენტების დიდ ნაწილს ქრონიკული გულის დაქვეითებული განდევნის ფრაქციით გულის უკმარისობით აქვთ წინაგუთა ფიბრილაცია არითმის ისეთი ფორმა რომელიც თრომბოემბოლიას ესეთ პაციენტებს საჭიროებენ ანტიკოაგულანტურ თერაპიას ტის ჰემორაგის რისკს ესევე თუ ანუ სისხლის გათხელება როგორც ეძახიან საზოგადოებაში ხო სისხლის გათხელება საჭირო ასეთ დროს რა თქმა უნდა რომ მოხდეს თრომბოემბოლია
Gulze, Dalian Mishnolovania, Erti, Kagaxenotrom, Sari, Choni, Saubrebis, Cicli, Romnic, Lebis, Manzel, Sekrizoteba, Tameorem, Hriv, Guri, Sarte, Šoris, Otresan, Dakoševič, Choni, Vakcelept, Guireus. Accelept, ისევ საუბარზე მე მიყვები მაყურებელთა კითხვებს. Მაყურებელს გაუჩნდა სრულიად ლოგიკურად კითხვა, თუ ჩვენ ვაპარაკობთ გულის პრობლემაზე, მის ოჯახის წევრს აქვს გულის უკმარისობა და ამიტომ გაუჩნდა ასეთი ტიპის კითხვა. Ვაპარაკობთ გულთან დაკავშირებულ პრობლემებზე, მაშინ რატომ არის რომ მის ოჯახის წევრს აღმოუჩინეს წყალი ფილტვებში, წყალი მუცელში. Მე ზუსტად ისე გადმოგცემთ, როგორც მაყურებელმა დასვა ეს კითხვა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად განვარტოთ, მართლა ფილტვებშია წყალი თუ სად არის წყალი და საერთოდ წყალია თუ არა, მაგრამ რეალურად ჩვენმა მაყურებელმა თავისი კითხვით გაამთლიანა საზოგადოების იმ ნაწილის ინტერესი, რომლისთვისაც შეიძლება გაუგებარი იყოს სად გული და სად ის პრობლემები, რომელიც ახლა მე დავასახელე, რატომ უნდა გროვდებოდეს სითხე სადღაც, მაშინ როდესაც უჭირს გულს შეკუმშვა. Დიახ, როგორც მოგახსენეთ, რომ ძირთადად დაქვეითებული განდევნის ფრაქციით გულის უკმარისობით უჭირს შეკუმშვა, ვერ ხდება სათანადოდ გადასროლა პაციენტების იმ ნაწილს, რომელსაც აღენიშნება შეგუბებით გულის უკმარისობა, პრაქტიკულად არ არიან ან ადეკვატურად დამკურნალები, ან შეწყვეტილი აქვს მედიკამენტური მკურნალობა, ან გვიან მოხდა მისი დიაგნოსტიკა, ან არის ადამიანებს როდემ, რომელსაც უკვე ძალიან გაუჭირდა, ვეღარ წვება საწულში, გადაადგილება უჭირს, ქოშინი აქვს, უთქვა უჭირს, ხველა ძლიერი, ისევ შემთხვევაში ნახველიანი, ზოგჯერ შემცნობაში სისხლიც კი შერეულია, შემთხვევაში მიმართა ექიმს და აღმოჩნდა, რომ მას აქვს პრევრაში სითხე. Შეიძლება იყოს სონხვირი, შეიძლება იყოს სონხვირი, ძირითადად გულის უკმარისობის დროს არის სონხვირი, რომელიც ქრონიკულად, როგორც აღნიშნეთ, რომ შეიძლება ეს მიმდინარეობდეს ქრონიკულად და ხანგრძლივი დროის განმავლობაში, ნენელა და გულის და ესევე მწვავე გულის უკმარისობისათვის. Ან მოკლედ დროში განვითარებული იგივე. Განვითარებული იგივე მიოკარდიის მწვავე ინფარქტის დროს, მაღალი არტერიული წნევის შემთხვევაში, პლუს თუ შაქრიანი დიაბეტია, შეიძლება არ იყოს მიოკარდიის ინფარქტი, იყოს ქრონიკული გულის შემოვლადი დაავადება, ანუ კორონარული პრობლემა და მაღალი არტერიული წნევა, რომელიც შეიძლება მოქცეს შეგუბება მცირე წრეში და განვითარდეს შეგუბებითი გულის უკმარისობა მწვავედ. ესევე დამახასიათებელი არის პლევრაში, ანუ სითხე, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, თირკმის ქრონიკული უკმარისობის დროსაც და შემთხვევაში დიფერენცირებაც საჭირო არის ხოლმე. Არის ეს თირკმის ქრონიკული უკმარისობის გამო, გულის უკმარისობის გამო, თუ კომბინირებულია ორივე. Იმიტომ თუ კი იქ ქრონიკული თირკმის უკმარისობა არის ხანგრძლივად მიმდინარე, მაღალი კრეატინინის მხოლოდ მედიკამენტური მკურნალობით ვერ ჩარევით ვერ შეიძლება მოხდეს ამის კომპენსაცია და პაციენტების რაღაცნაირად თუნდაც მწვავედ განვითარებულ თირკმის უკმარისობაში შესაძლებელია დაჭირდეთ ჩანაცვლებითი თირკმის ხელოვნური ჩანაცვლებითი დიალიზი, ანუ რომ გამოთქმული იქნას ეს სითხე. Არის შემთხვევები, როდესაც თვითონ პლევრის ფუნქციას აკეთებ, რომ გაჩნია რაოდენობა სტეხშონს, ანუ დიაგნოსტიკის მეთოდები არის ამ შემთხვევაში, როდესაც HIV გაქვს, ხომ არ არის შეგუბება, ხომ არ არის პლევრაში სითხე, რენტგენი, ანუ რენტგენზე დავინახოთ, რა თქმა უნდა, და ძალიან კარგად შეიძლება ამის შეფასება ეხოკარდიოგრაფიით, როდესაც თვითონ ეხოკარდიოგრაფიურად პლევრის სულ შეფასებ და ნახულობ იქ სითხის რაოდენობას. ანუ რენტგენოგრამა ჩვეულებრივი ძალიან მეთოდები, რომლებიც ულტრაბგერითი გამოკვლევა, თუნდაც გადაუდებელ სამედიცინო დახმარების და ოთახში, კლინიკაში და შემდგომ სტაციონარში პირდაპირ შეფასება ხდება რენტგენით, ეხოკარდიოგრაფიით, სისხლის სხვადასხვა პარამეტრებით და ანალიზით ასე შემდეგ. მოდით მაყურებელს უპასუხოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ ისევ კითხვას დაუბრუნდეთ. დილამშვიდობისა.
Kismet. Gamardjoba. Gamardjoba. Gerecele, mă mac aseti șeketva. Var esențiuri hipertonia mac, ce danișnuleba, rats mac imas vizvaketeb qualapes qovdgiurat sam tabletebs, khodam da shevamchniero dilas brod vdgebi satolidan, mashinve vizomavdi, tnevas. Da, iko qovelchis magali 200 sheileba qopiliko. Mere ekimtan miveti da mitkhre ro arastorat izomav tkeno 2 saatio adgomidan loginitsdan rom adgebi 2 saatis ganmavlobashi ar gaizomot tsneva da gaizomet 2 saatis mere. Martlat egre vaketeb da uke dabal tsnevas machvenebs da. Es ritia gampirobebuli rom ik im saatebshi tkvat 8-ze avdeki loginidan da gaizome 10 saatze, magram 2 Vidan atamde, tneva mai int magalia, faktiurat, ert shevamotmeda. Anu ver gavike ekhla shina rakhteba am dros, stilaobit. Gasagebia, madloba shekitqvisvis. Diakh, moghaxsenebt ro arterul hipertenzias, soret aris is, rodesats adamianebi dilit an aguizebs gamtenis periodshi, an rodesats iguizebs arterul tneva aris momatebuli. Sari ert-erti diagnozistvis gama martiva da gamadulebeli ro dilis hipertensia aqs. Es terminits aris aseti. Rats komaunda, es miutitebs imas, ro autsileblat eseti arterul tnevis tsifrebi, romelits an dilit adre gamtenis periodshi, an rodesats adgeba aris maghali sari autsileblat dasaregulirebeli, an dozireba aris shesatsveli, an medikamentia, anu gamtenis dilis periodshi tkven ro adgebit arterul tneva maghali ar unda iqos. Gin 2 saatshi gaizomet, gin 3 saatshi gaizomet, gin 9 saatshi is ro alanairi მტკიცებულებათა მედიცინა მისი არ არსებობს, რომ მე გავიღვიძე და ერთ საათში გავიზომო წნევა, თუ ნახევარ საათში, თუ 2 საათის შემდგომ. ეს ნიშნავს, რომ თქვენ თუ დილის საათებში გაქვთ წნევა, მატება რაღაც არის შესაძლებელი. ერთი დიაგნოსტიკის ერთ-ერთი მეთოდი არის, რომ თქვენ არ თვალოთ, რომ 2 საათი გავიდა 8 საათზე, გაიღვიძეთ ერთ დღეს, მეორე დღეს 9 საათზე და ეს 2 საათი ხან 11 საათი იქნება, ხან 12 და ხან 10. ალბათ უნდა გაკეთდეს 24 საათიანი წნევა, არტერული წნევის მონიტორინგი, რომელიც 24 საათის განმავლობაში ავტომატურად დააფიქსირებს თუ როგორ ხდება თქვენი წნევის ციფრები, როგორი არის და როგორი ცვლება დაძინების დროს, გამთენის პერიოდში, შვაღამით და ასე შემდეგ, დატვირთვის დროს და ასე შემდეგ, რომელიც დაეხმარება შემდგომში თქვენ ექიმს მედიკამენტის დოზირების შერჩევაში. Მით უფრო რომ სისხლძარღოვან კატასტროფებთან დაკავშირებით არსებობს მთელი სწავლება, რომელიც ეგრეთ წოდებული 4-დან 6 საათამდე, ანუ გამთენის პერიოდის ფიზიოლოგიას სწავლობს, ბიოქიმიას სწავლობს, აქ ძალიან ბევრი მექანიზმი არის ერთდროულად ჩართული და ამ ინფორმაციას ძალიან კარგად იყენებენ კარდიოლოგები ყოველდღიურ პრაქტიკაში. Პაციენტი, რომელიც ამბობს, რომ მე დილის საათებში მაქვს ცნევის მატება, ეს ნიშნავს, რომ მას არ ყოფნის მედიკამენტი, შესაძლებელია და დასერეგულა, რომელიც აუცილებლად მოსაცრებელია. დანარჩენი არის მითოლოგია, რომ ერთ საათი გავიდა თუ ასე შემდეგ. დიახ, და ვისარგებლებ შემთხვევით, სხვა კითხვის დასმა მინდოდა, მაგრამ ქალბატონის კითხვას გავაგრძელებ. მაყურებელთა გარკვეულ ნაწილს, ვისაც აქვს ასეთი მწვავე მატება არტერიული ჰიპერტენზია, ანუ უცბად, ანუ კრიზებს რომ ეძახით ჩვენ, უცებ მომატებული სისტოლური წნევა, ანუ ზედა მაჩვენებელი, როგორც ამბობენ ხოლმე, მკვეთრად მომატებული თუნდაც აი დილის საათებში, არის თუ არა გაზრდილი რისკი ინსულტის განვითარებისთვის? პირდაპირ კავშირში არის პაციენტებს, რომელსაც აქვთ მითუმეტეს დილის საათებში მაღალი არტერიული წნევა აფიქსირებენ ის თან რეგულარულად, ესეთი ინსულტის რისკი ძალიან მაღალი არის. სწორედ ამიტომ აღნიშნეთ, რომ ესეთი არტერიული ჰიპერტენზია უნდა იყოს დარეგულირებული, მედიკამენტის შერჩეული, დოზირება შერჩეული და მიკუთვნებენ ესეთი ადამიანები ძალიან მაღალი რისკის ჯგუფს. მაყურებელი გველოდება, მაგრამ ვიდრე მაყურებელს უპასუხებთ, ჩვენ არ უპასუხეთ მუცლის ღრუში სითხის დაგროვებასთან დაკავშირებით, მოკლედ უკან უმარტოთ. მოკლედ მოგახსენებთ, რომ მუცლის ღრუში სითხის დაგროვება სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ქონდეს, არა მარტო გულის უკმარისობა, ანუ პირველ რიგში, როდესაც პაციენტს აღმოაჩენთ ჩვენ, თუნდაც დარწმუნებული ვიყოთ, რომ არის ეს გულის უკმარისობის გამო მუცლის ღრუში სითხე დაგროვებული, დიფერენცირებული დიაგნოსტიკა უნდა გავაკეთოთ, რომ სხვა მიზეზითაც ხომ არ არის ესე გულის
hepatorenaluri sindrome arsebobs, hepatocardialuri sindrome arsebobs, tviton damoukidebulat sheleba guzlis funktsiis dazianebis shedegatats kondes sitkhe kombinirebulat gulis ukmarisobastan, romelats shemdgomshi guzlis ukmarisoba mokses, stori diagnostika da akhedan gamomdinare shemdgom diagnozetan martva ro es aris kholod gulis ukmarisobis to kombinirebulis tamkhlebi davadebebtan ertat. Modit akha maqorebas upasxot kidev dilamshidobisa kismet. Alo. Kismet dilamshidobisa. Dilamshidobis Maria kim mogesalmebit. Didi separulta patevisemit. Matlab. 93 dres kalbatoni gatoxeb. Dia. Მივეცალმებით თქვენ სტომარს ბატონ ზვიადი ექიმს. ზვიადი ექიმმა საკმარისი განმარტება მოგვაწოდა მაყურებლისთვის გასაგებ ენაზე უკმაგულის უკმარისობის შესახებ. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. უკმარისობაც მაქვს მოცემცემი არითმია და სარკვლის სტენოზი. Ai am să aștept ce îmi trebuie, rogori cineva, ai ce mi gulisi, sau unde cava cătoro, tcuin smir, raime, cinepșet, sulil raime, momat, odot. Ibatana. Cardiolog, tam curna, magram, zavit, tcuin tanupro, imedi maxro, cinep raime, suleba, mitratan, curna, bazean, Anda kide aset cheket khomakrom uetsa daupas khomar gamoitsos kirurgiul charevaze uars vatskhadeb es stenozi rom aris mkatsri uetsa daupas khomar gamoitsos patientisas Madloba shekitqvistvis chven da shevtanxvdert ert sakitxze საერთაშორისო გამოცდილება მაჩვენა ძალიან ბევრი კვლევა ტარდება მაგალითად ბოლო ხანებში გაგაცანეთ კიდეც ადამიანი მარტოობის განცდით როგორ ტვირთავს გულს ადამიანი თავისი შიშით და შფოთვით როგორ ტვირთავს გულს და განსაკუთრებით ფიქრით იმაზე რომ მოხდება კატასტროფა და ის რაც ქალბატონმა ახსენა მოდით თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვის თავარი მოტივი ეს არ იყოს. თავარი მოტივი იყოს ის რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ჯანმრთელობა და შევინარჩუნოთ ჩვენი ცხოვრების ხარისხი. აი ამ ჭრილში რასაკურველია თავარი ამოცანაც სიცოცხლის გახანგრძლივების იქნება გადაჭრილი. მაგრამ რას თქვენ ბრძანეთ? მოითხოვს თუ არა ჩარევას და ქირურგიული ჩარევის მნიშვნელობა ბატონი ზვიადი კიპას. დიახ, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძნელია ხა შეფასება და კონკრეტული რეკომენდაციის მიცემა მითმეტეს კარდიოქირურგიული ჩარევის თუ სხვადასხვა ჩარევის, თუ არანაირ შეხება პაციენტთან არ მოხდეს ესე დისტანციურად ეს წარმოუდგენელია. რას თქვენ ბრძანეთ? ქალბატონო, წინაგულთა ფიბრილაცია, ანუ იგივე მოცემცემი არითმია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გულის უკმარისობა და სარკვლის სტენოზი. Gacino, nebismer sau cristenozi, romeli, Twitter, rogor sau niște cenari, scoli su cum ar fi sobe risc, cronicul, hangzli, droi, zgan, obașe, serțina gulta pe bilecție, se ve, schoada schomize, zremat, scamoizu, scoli su cum ar fi soba, când ce debat, Idro contactit cu un purnal de chimtan, dar cu recomandații zgatualist cineva. Sunt cardiochirurgia, dar ești ceare, vas alcool, ziar, simitom, მოგონილირო აჩვენა ამარო ეს იძლევა შედეგს ამ დაავადების მკურნალობისთვის და არა მხოლოდ მედიკამენტური მკურნალობა რაღაც ეტაპის შემდგომ მედიკამენტი ვეღარ აკეთებს იმას რაცაც ჩარევა აკეთებს მაგალითად კარდიოქირურგია ამის რისკებს თლიანად თქვენ თქვენი ჯანმრთელობა თქვენი ორგანიზმი და თქვენი ღერთ გადაწყვეტილებას გაიკეთებთ თუ არა კარდიოქირურგიულ ოპერაციას ახლობაც და უარის მისი უფლება არა პაციენტი იყოს ინფორმირებული რა დიაგნოზი აქვს რა ჭირდება და შემდგომში მხოლოდ მისი გადაწყვეტილება ეს როგორ იმოქმედებს, გადაწყვიტავს თუ არა ამ ჩარევას. თქვენ გჭირდება თქვენ კურნალ ექიმთან მჭიდრო კონტაქტი, რისკების და სარგებლის შეფასება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რისკების და სარგებლის და აქედან გამომდინარე შემდგომ სწორი გადაწყვეტილების მიღება. რაც არის ამ წუხარ შემთხვევები, რომ ვერ ხდება სწორი გადაწყვეტილების მიღება, როგორც უკვე აღვნიშნეთ, გულის უკმარისობა, წინაგულთა ფიბრილაცია, სარკვლავი პათოლოგიაც არის ქრონიკული პროცესი, მას მედიკამენტური მკურნალობა მხოლოდ არ გამოასწორებს, თუ კი თქვენ გთავაზობთ ქირურგიულ ჩარევას და დროული то რაღაც ეტაპის შემდგომ შეიძლება ითქვას რომ თქვენ გჭირდებათ ქირურგია ალბათ უკვე გვიანი არის და აქ აღარ შეიძლება აღარ შეიძლება რომ ძალიან მაღალი რისკია უკვე ჩარევისთვის то რეკომენდაციების გათვალისწინება და სარგებელის და რისკის შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რისკი ყველაფერს აქვს ყველა პროცედურას აქვს ნებისმიერ საკვებს აქვს ნებისმიერ მედიკამენტს აქვს ეს ესე არის რისკი ყველაფერი არის დიახ და მით უფრო რომ შეიძლება დროთა
განმავლობაში სალქოვანი პათოლოგიები, რომელიც სტენოზი თქვენზანეთ კონკრეტულ სტენოზის შემთხვევაში ის მედიკამენტურ მკურნალობას არ ექვემდებარება, სწორედ ამიტომ არის თუნდაც კარდიოქირურგია, სხვადასხვა ინვაზიური ჩარევა, ხელოვნური სარქველი და ასე შემდეგ. Diaha, da, și să vam set cu ambițiile de informare, parandă atmișteovania nebismieri pacienții simitom rom zrdasrule adamianis cadat scotile bachșirat zorit aset informațias epuțne ba da dgomare obis ca analize ba gulis mopsima set rom gus șeizle ba șeizu alos agebuleba dai razetat sarcrebze sa obrobi te sari cu șețulili agebuleva nu șețulili anatomia te șeizeba șeizu alos diah șețulili structura te șeizu alos funcția ac ce un vitualis nept oila componenți da cu cardiologe bistore de amas agetebe kite vrt clășe gaxenem tromahla ce un storet gulis saipta șurisio tve guax da gulis saipta șurisio cuireulis parcrebșe sa obrobi te șemtec